გამარჯობა, ხათუნა გამარჯობა. ბურკაძე, GeoCases საგარეო ურთიერთობების პოლიტიკის ხელმძღვანელი, ხო? დიახ. გახლავთ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ხათუნა თქვენი დროისთვის. და ცხადია, ბევრ საკითხზე მინდა ვისაუბრო, მაგრამ პირველ რიგში მოდით დავიწყოთ იმ კრიზისით, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში. 73 დღე არის რეალურად უკიდურესად კრიზისული ვითარებაა, რასაც ძალიან ბევრი რამ მოყვა. მათ შორის სტრატეგიული პარტნიორობის შეწყვეტები, დახმარებების შეჩერებები და ასე შემდეგ. რა ვითარებაში აყენებს ეს მოცემულობა საქართველოს? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ცხოვრობთ კონსტიტუციური კრიზისის პირობებში. რატომ კონსტიტუციური კრიზისის? რადგან გასული წლის ნოემბერში მიღებული იქნა გადაწყვეტილება ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის შეჩერების თაობაზე, რომელიც თავისი არსით არის ანტიკონსტიტუციური, რადგან ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლს, რომელიც ყველა კონსტიტუციური ორგანოსგან მოითხოვს, ხას უსვამ, მოითხოვს მიღებულ იქნას ისეთი ტიპის გადაწყვეტილებები, განხორციელდეს ისეთი ტიპის ზომები, რომლებიც უზრუნველყოფენ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას. თუმცა ჩვენ საპირისპირო მივიღეთ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის შეჩერდა მაშინ, როდესაც გაფართოების პროცესი წარმოადგენს ევროკავშირის პრიორიტეტულ მიმართულებას, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კარგავთ იმ გეოპოლიტიკურ შესაძლებლობას, რომლისთვისაც ვიბრძოდით და ვიბრძვით დღემდე. ასევე ჩვენ სამწუხაროდ შევაჩერეთ პარტნიორებთან და არა მხოლოდ პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან თანამშრომლობა, რაც პირდაპირ უარყოფითად აისახება არა მარტო ქვეყნის განვითარებაზე, ეკონომიკურ მდგრადობაზე, არამედ უპირველეს ყოვლისა თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებაზე და ამ კუთხით მინდა შევეხო ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ქარტიას, რომლის ფუნქციონირება შეწყვეტილი არის. ყოველთვის ხაზს უსვამ იმ ფაქტს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსთვის არ არის მხოლოდ სტრატეგიული პარტნიორი, ის არის თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულებით ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე. აღნიშნული ქარტიის ერთ-ერთი მიმართულება არის თავდაცვა და უსაფრთხოება. ჩვენ ამ ქარტიის ფარგლებში განვახორციელებთ არაერთი ტიპის ინიციატივა და პროექტი, რომელთა მიზანი იყო საქართველოს თავდაცვის ძალების უნარიანობის ამაღლება და დღეს ეს პროცესი არის შეჩერებული. მაშინ, როდესაც გეოპოლიტიკური თვალსაზრისით ქვეყანა არაერთი გამოწვევის წინაშეა და ეს მოითხოვს ჩვენგან პროაქტიულ როგორც უსაფრთხოების პოლიტიკას, ანუ პროაქტიულად უსაფრთხოების პოლიტიკის განხორციელებას, ასევე ეს მოითხოვს პროაქტიულად საგარეო პოლიტიკური აქტივობების განხორციელებას იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დაცული. გარდა ამისა, ეს ქმნის პრობლემებს ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ წლები ვაღრმავებდით თანამშრომლობას დასავლურ ინსტიტუტებთან და ვცდილობდით დასავლური ინვესტიციების მოზიდვას. ქვეყანას მიეცა შესაძლებლობა გამხდარიყო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მქონე სახელმწიფო. ეს არ ნიშნავს მხოლოდ პოლიტიკურ სტატუსს, ეს ასევე სახელმწიფოს აძლევს შესაძლებლობას მიზიდოს დასავლური ტიპის ინვესტიციები და ანტიკონსტიტუციური არასტრატეგიული გადაწყვეტილებებით დღეს დასავლური ინვესტიციების მოზიდვა არის პრაქტიკულად შეუძლებელი, რაც სამწუხაროდ შექმნის არაერთ ეკონომიკურ პრობლემას მომავალში. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს სოციალური თვალსაზრისით გამოწვევები, იმიტომ რომ ჩვენ პოლარიზაციის ისეთ მასშტაბს მივაღწიეთ, რომ დღეს ყოფს ის თემა, რაც უნდა გვაერთიანებდეს, რაც ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, მისი განვითარებისთვის, მისი უსაფრთხოებისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. და ასევე ცხადია უნდა გამოვყოს საგარეო პოლიტიკური კონტექსტი. წლების განმავლობაში ჩვენი დიპლომატები, საჯარო მოხელეები ცდილობდნენ თავიანთი წვლილი შეეტანათ იმ ორმხრივი თუ მრავალმხრივი ფორმატების განვითარებაში, რაც უზრუნველყოფდა საერთაშორისო არენაზე ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვას. დღეს სამწუხაროდ ამ მექანიზმებს ვუქმნით გამოწვევებს და ცხადია შეჯამების სახით უნდა ითქვას, რომ ეს კრიზისი მოიცავს
საფრთხეებს გამოწვევს არა მხოლოდ თავდაცვის და უსაფრთხოების ნაწილში, არამედ ეკონომიკური მდგრადობის, სოციალური თვალსაზრისით და ბუნებრივია საერთაშორისო დონეზე ქმნის არაერთ გამოწვევას. კეთილი ხათუნა, დიდი მადლობა ამ დახასიათებისთვის. პრაქტიკულად ლიმბოში ვართ, ან რაღაცა турბულენტობაში მოხვედრილი და ეს ვითარება აისახება თითოეულ მოქალაქეზე, როგორც მის უსაფრთხოებაზე, ასევე პირდაპირ მის ჯიბეზე, ხო? ანუ თუ ინვესტიცია არ შემოვიდა ამ ადამიანის ჯიბეზე პირდაპირ კავშირში არის, პირდაპირ მოქმედებს, ის ხდება უფრო ღარიბი და უფრო დაუცველი, ვიდრე გამოსავალი რა არის? გამოსავალი მდგომარეობს შემდეგში. პირველ რიგში აუცილებელია გავათავისუფლოთ პოლიტიკური პატიმრები, ადამიანები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ცდილობდნენ მშვიდობიანად ხაზს უსვამ, გამოეხატათ თავიანთი პროტესტი იმისთვის, რომ ქვეყანა ასევე ხაზს უსვამ მშვიდობიანად დაუბრუნდეს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს. ეს ამ ტიპის გადაწყვეტილებები ჩვენ მოგცემს შესაძლებლობას დავიწყოთ ინკლუზიური დიალოგი. ამ დიალოგში უნდა იყოს ჩართული სამოქალაქო საზოგადოების ყველა ის წარმომადგენელი, რომელიც გულანთებულად, მშვიდობიანად ცდილობს თავისი წვლილი შეიტანოს ქვეყნის უკეთესი ევროპული მომავლისათვის და ამ ინკლუზიური დიალოგის შედეგად, რომელშიც ჩართული იქნებიან როგორც სამოქალაქო საზოგადოების, მედიის, აკადემიური წრეების, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და ბუნებრივია პოლიტიკური პარტიები, უნდა შეიქმნას მყარი საფუძველი იმისთვის, რომ ხელახლა ჩატარდეს არჩევნები, რომელიც ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას დაუბრუნდეს იმ საგარეო პოლიტიკურ კურსს, რაც საქართველოს კონსტიტუციით არის გამტკიცებული. კიდევ ერთი კითხვა, აქამდე თუ ყოფილა პრაქტიკაში ასეთი რამ, როდესაც ქვეყანა გავიდე კონსტიტუციურ ჩარჩოდან, საკუთარი კონსტიტუციის უმთავრესი კანონის ერთ მუხლს გაემიჯნა როგორც მინიმუმ და რამდენად მოხდა მერე, მაგალითად, იგივე ევროკავშირთან ან ნატოსთან რაღაც იგივე პირობებით უკან დაბრუნება. ყოფილა ასეთი რამ ბოლო პერიოდში? თუ გახსენდება რამე, ან როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ მინიმუმ გადავდგათ ეს ნაბიჯები, ხო? რაც შეეხება ისევ გამოსავალს, ასეთი ტიპის გამოცდილება ჩვენ არ გვაქვს, როდესაც ქვეყანას ეძლევა შესაძლებლობა ევროკავშირს კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეს და თავისი სტრატეგიული კონსტიტუციური არჩევანისკენ გადადგას მეტი ნაბიჯები და პირიქით ის უკან იხევს და აჩერებს ამ პროცესს. ასეთი გამოცდილება არ გვქონია საერთაშორისო თვალსაზრისით, რამდენადაც მე მაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და ცხადია, ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმაზე, რომ აუცილებელია კომპრომისი. აუცილებელია გადავხედოთ ამ გადაწყვეტილებებს და საკითხს შევხედოთ აბსოლუტურად განსხვავებულად იმისთვის, რომ ქვეყანას მიეცეს წინ წასვლის მეტი საშუალება. ერთსაც კითხავთ და ამითი დავასრულოთ. სლოვაკეთის და უნგრეთის ასე ვთქვათ, არა მაგალითები, მაგრამ ნუ რაღაცა შეგვიძლია რომ მოვიტანოთ ყოველ შემთხვევაში იმ დათქმით, რომ იმ განსხვავებით, რომ ეს ორივე ქვეყანა ნატოს წევრებიც არიან და ევროკავშირისაც. თუმცა კი ზუსტად იგივე ნარატივებით ხელმძღვანელობენ, რა ნარატივებიც გვესმის საქართველოში. აი აქ რა თანხმედრა ან რა სხვაობები არის, ან რანაირად შეიძლება რომ რაღაც მაგალითის სახით მოვიყვანოთ თუნდაც. რაც შეეხება სლოვაკეთს და უნგრეთს, ორივე სახელმწიფომ საგარეო პოლიტიკურ არენაზე მიაღწია იმ, თქვათ, უბრალოდ შეძლო იმ გარანტიების მოპოვება, რაც უკავშირდება ევროპულ ოჯახს, რაც უკავშირდება ევროატლანტიკურ სივრცეს. ჩვენ ჯერ ეს არ გვაქვს მიღწეული. ჩვენ ის გზა, რაც თავის დროზე უნგრეთმა გაიარა, რაც თავის დროზე სლოვაკეთმა გაიარა, ამ გარანტიების შესაქმნელად ეს გზა გასავლელი გვაქვს. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტი გამოწვევის, უფრო მეტი საფრთხის წინაშე ვიმყოფებით, იმიტომ რომ რეალურად
არ გაგვაჩინია საგარეო პოლიტიკურ არენაზე დღეს ის მექანიზმები, ის ინსტრუმენტები, რომლებიც ჩვენს ეროვნულ ინტერესებს უზრუნველყოფს. რატომ გვჭირდება ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაცია? ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაცია გვაძლევს სწორედ საშუალებას იმისას, რომ ხვალინდელი ქართული ეკონომიკა უფრო აღსავსე იყოს შესაძლებლობებით. მაგალითისათვის მოლდოვამ როგორც კი დაიწყო გაწევრობის თაობაზე მოლაპარაკებების პროცესი ევროკავშირთან, ეს გახდა საფუძველი იმისა, რომ მილიარდზე მეტი ევრო გამოიყო იმისთვის, რომ მოლდოვამ განახორციელოს ეკონომიკური ტიპის რეფორმები. ეს ასევე ნიშნავს რეფორმებს ყველა საკვანძო მიმართულებით, იქნება ეს განათლება, ჯანდაცვა, უსაფრთხოება, თუ ყველა ის საკვანძო მიმართულება, რომელიც ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდეს ევროპულ დემოკრატიულ სისტემად, რომელიც იქნება უნარიანი პარტნიორებთან, მოკავშირეებთან ერთად გაუმკლავდეს გამოწვევებს და თუ ჩვენ აღმოჩნდებით პოლიტიკური, ეკონომიკური, გეოპოლიტიკური იზოლაციის პირობებში, ცხადია, ჩვენ ამ ეროვნული ინტერესების უზრუნველყოფას ვერ შევძლებთ და ამაზე უნდა დაფიქრდეს ყველა ის აქტორი, რომელიც არის პასუხისმგებელი ქვეყნის მშვიდობიან განვითარებაზე, უსაფრთხოებაზე და ცხადია თითოეულ აქტორს უნდა იყოს რესურსი იმისა, რომ მიუხედავად განსხვავებებისა, მიუხედავად დაპირისპირებებისა, დასხდნენ მოლაპარაკებების მაგიდასთან და საბოლოო ჯამში შეიმუშაონ ქვეყნის განვითარების ის პოზიტიური დღის წესრიგი, რომელიც იქნება საქართველოს მოქალაქეზე, საქართველოს მოქალაქეებზე ორიენტირებული. დიდი მადლობა ხათუნა. მადლობა.